რა როლი აქვს ადამიანის ცხოვრებაში საკუთარი თავის რწმენას? როგორ პროგნოზირებს და ქმნის რეალობას ჩვენი ტვინი? ჩვენი ტვინი მუდმივად ახდენს პროგნოზირებას. ცდილობს წინასწარ გამოიცნოს მერე რა მოხდება. რთულ გათვლებს აკეთებს, რომ ტვინს არ უყვარს სიურპრიზები და სურს რომ ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც გონია რომ მოხდება, რომ ენერგია ტყუილ არ დახარჯოს. ადრენალინი გაწვება, თუ გაოფლიანდი გული აგიჩქარ და შეიძლება მიიჩნიო, რომ აღტკინებული ხარ, სწორედაც რომ შეძლებ. ან პირიქით, თუ გონია რომ ვერ შეძლებ, ეს იმის ნიშნად აღიქმება, რომ ვაიმე მეშინია, ღელავ და შეიძლება ხელი ჩაიქნიო. აი დაიჯერე ბიჭო, გოგო, უბრალოდ არ გამოდის ეგრე, ხო? არის მან რამე ხერხები რაც დაგვეხმარება? კაი რომ მკითხეთ. კაი, დავიჯერე ჩემი შესაძლებლობის, მერე რა მოხდა? კოსმოსი დამეხმარა თუ რაღაც სხვაში არის საქმე? არის ერთი ნიუანსი. გვიყურე ხუთშაბათობით TBC-ის YouTube-ზე. ეს ამბავი შეიძლება იცით, მაგრამ მოდი მაინც მომისმინეთ, მგონია რომ სხვებზე უკეთესად მოგიყვებით. 1954 წელია და როჯერ ბანისტერმა გაირბინა 1 მილი 4 წუთზე ნაკლებში. რითი იყო ახლა ეს ამბავი აღსანიშნავი? თითქოს სპორტში რეკორდებს სულ ამყარებენ. რითი და მანამდე 10 წელი ცდილობდნენ ამას. წარუმატებლად. იმდენად რომ მთელი ამბავი იყო, ამაზე ლაპარაკობდნენ და წერდნენ, რომ იცი რა შეუძლებელია. ადამიანის გული ვერ გაუძლებს, ფიზიკურად ვერ იზამს ვერავინ, რომ 1 მილი 4 წუთზე ნაკლებში გაირბინოსო. ჟანგბადი არ ეყოფაო. აი როჯერ ბანისტერმა კი დაიჯერა, რომ შეეძლო და შეძლო კიდევაც. და რაც თავარია, რატომაც ყვებიან ამ ამბავს, არის ის, რომ მას მერე სხვებიც მალევე მიხვნენ. ჯერ ერთმა, მერე მეორემ, მერე მეხუთემ, მერე მეშვიდემ გაირბინა 1 მილი 4 წუთზე ნაკლებში. ხოდა რო თქვი რომ შეიძლება გსმენიათ ეს ამბავი, მეთქი, იმიტომ რომ ამას მხოლოდ სპორტის ისტორიის მოყვარულები არ ყვებიან. ამას ყვებიან ხოლმე იმის საილუსტრაციოდ თუ რამხელა ძალა აქვს რწმენას, საკუთარი თავის რწმენას, დაჯერებას, რომ თუ გჯერა რომ რაღაცის გაკეთება შეგიძლია, მერე გააკეთებ კიდევაც. ამაზე ლაპარაკობენ კოუჩები, სხვადასხვა რანგის ექსპერტები და ასე შემდეგ. და ეს არის ხოლმე ილუსტრაცია იმისა, თუ რა ძალა აქვს დაჯერებას, რომ ფსიქოლოგიურად რამდენად მნიშვნელოვანია ეს. რომ ადამიანმა ყველაფერი შეგიძლია გააკეთო, თუ უბრალოდ ირწმუნებ. ხო და მართლა ეგრეა? თან კი თან არა. დღეს აი მაგას შევხედავთ, საკუთარი შესაძლებლობების რწმენას მეცნიერულად და გეტყვით რა მუშაობს, როდის მუშაობს და რატომ. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ როჯერ ბანისტერს მარტო რწმენის ხარჯზე არ ურბენია. კი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ სჯეროდა საკუთარი შესაძლებლობების, მაგრამ ამას გარდა ემზადებოდა. ზუსტად იცოდა, როგორ უნდა გაენაწილებინა ჟანგბადი, იყენებდა იმ დროისთვის აი ულტრათანამედროვე წვრთნის მოდელებს და იცოდა, როგორ გადაენაწილებინა ენერგია აი იმ 1 მილის, რომელიც არის 1609 მეტრი 4 წუთზე ნაკლებში დასაფარად. თან ისიც უნდა ითქვას, რომ გაუმართლა. ანუ ბოლო წამამდე ქარიანი ამინდი იყო, აპირებდა რომ არ ერბინა საერთოდ და აი ბოლო წუთას გადაიღო ქარმა და ირბინა და აღარ შეუშალა ხელი. კიდევ ერთი ნიუანსი ის არის, რომ როგორც გავარკვიე, იმ დროს არც ერთ სერიოზულ ექიმს თუ მეცნიერს არ უთქვამს, რომ შეუძლებელია 4 წუთზე ნაკლებში გარბენა 1 მილისო, რომ გული გაჩერდებაო და ასე შემდეგ. მართლაც და არ ჟღერს გონივრულად, იმიტომ რომ მანამდე რეკორდი იყო 4 წუთი და 1 წამი, 1945 წელს დამყარებული და ძალიან არამეცნიერული იქნებოდა იმის მტკიცება, რომ აი წამნახევრით ნაკლები და ადამიანის გული გაჩერდებაო. შეიძლება ვიღაც ჟურნალისტმა დაწერა სადმე, მაგრამ ეს არ იყო გავრცელებული მოსაზრება. მაგრამ თუ აი ამ რწმენის დაჯერების მნიშვნელობაზე ვილაპარაკებთ, როჯერ ბანისტერზე წინ ალბათ უნდა ვახსენოთ ჯონ ლენდი, რომელიც არის ის მორბენალი, რომელმაც ბანისტერის გარბენის შემდეგ დაძლია ეს 4 წუთიანი ბარიერი. მანამდე არაერთხელ გაირბინა ეს 1 მილი 4 წუთსა და 2 წამში. და მიიჩნევდა, რომ არ შემიძლია ამაზე სწრაფად ვერ ვიზამო. მაგრამ როგორც კი დაინახა, რომ ისმა კონკურენტმა ეს გააკეთა, ერთ თვეში თვითონაც შეძლო. იმიტომ რომ დაიჯერა. დღეს რეკორდია 3 წუთი და 53 წამი და 13 მიასედი, რომელიც 1999 წელს დაამყარეს და მას შემდეგ ვეღარავინ გააუმჯობესა. რატომ? ნუ თუ ეს არის ქვედაზღვარი, ამის იქით აღარ შეგვიძლია ადამიანებს. ალბათ არა, ალბათ მთავარი მიზეზი ის არის, რომ ძალიანაც აღარ უცდიათ, იმიტომ რომ მილს ისე ხშირად არ დარბიან ხოლმე, უფრო სხვა დისტანციებზე აკეთებენ ხოლმე აქცენტს მორბენლები. ხო და ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა როლი აქვს ადამიანის ცხოვრებაში საკუთარი თავის რწმენას? რას
დაეუბნება მეცნიერება. გეტყვით მაგ ყველაფერს ძალიან დაწვრილებით. ჯერ მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ განსაკუთრებული დარწმუნება თქვენი არ მჭირდება იმაში, რომ საკუთარი თავის რწმენას დიდი ძალა აქვს. სხვას რომ ყველაფერს თავი დაანებო პლაცებოს ეფექტის შესახებ. ყველას გვსმენია და ახალ წამალს, როდესაც იგონებენ ხოლმე, მაგისი კონტროლი ხდება საჭირო, იმხელა ძალა შეიძლება ჰქონდეს რწმენას, რომ წამალი დალია. მარტო მაგან შეიძლება მოგარჩინოს. უფრო პირიქით არის, რომ იმდენი სხვადასხვა ჯურის ადამიანი, ექსპერტი გიმტკიცებს, რომ საკმარისია, რომ უბრალოდ ისურვო რაღაცა შენი მონდომება კოსმოსში გაუშვა და აი მარტო ეს საკმარისია, რომ სურვილი აგისრულდეს, რომ აქეთ გიწევს დაბალანსება, რომ თლათ ეგრეც არ არის ყოველთვის, რომ აი ამ რაღაცა კოსმოსში სხივების გაშვებას მეცნიერული საფუძველი მაინდა-მაინც არ აქვს. მაგრამ რა არის მეცნიერული საფუძველი? აი ხა გეტყვით და მარტო თეორიულ ცოდნასაც არ მოგაფრქვთ, ბოლოში ძალიან საინტერესო ჩემთვის მაინც წავიკითხე მეთქი, არა მაგარი რაღაცა მეც გამოვიყენებ პრაქტიკულ რჩევებს. მოგაფრქვევთ, კვლევებზეც გადავალთ, მაგრამ ჯერ მოდი ფილოსოფიით დავიწყოთ. ეხლა ვართ რომის იმპერიაში, საბერძნეთში, ჩვენი წელთაღრიცხვით 50 წელია და დაახლოებით ამ დროს დაიბადა ეპიქტეტე, რომელსაც ასევე ეპიქტეტოსად მოიხსენიებენ ხოლმე. ხან ისე ქართულად მე ეპიქტეტეს ვიტყვი, მოდი. ეს იყო მონაკაცი, რომელმაც რაღაცნაირად მოიპოვა თავისუფლება, ზუსტად როგორ არ ვიცი და შემდეგ გახდა თავისი დროის ერთ-ერთი უპირველესი ფილოსოფოსი. სტოიკოსი იყო და ბევრ სხვა რამეს ამბობდა, ყველაფერს არ ჩამოვყვებით. რაც ჩვენ შეგვეხება, იყო ის, რომ უნდა დავყოთო, ამბობდა ეპიქტეტე, რისი კონტროლი შეგვიძლია და რისი არ შეგვიძლია. ადამიანის გონება არის მისი ციხესიმაგრეო, რომელზეც აბსოლუტური კონტროლი აქვს და აი რასაც დაიჯერებს, რომ შეუძლია, იმას შეძლებსო. თვითონ ყვებოდა, რომ თავის დროზე, როდესაც მონა იყო, ბატონმა ფეხი მოტეხა, მაგრამ იმდენად სჯეროდა საკუთარი თავის და იმისი, რომ მის გონებაში გარეშე ვერავინ ჩაერეოდა, ამბობდა, რომ ვიცოდი, რომ ხა ჩემს სხეულს ვირას უზამდა, მაგას ვერ გავაკონტროლებდი, მაგრამ ჩემ გრძნობებს კი გავაკონტროლებდი და არც მიყვირიაო. ახლა ბევრი იმდროინდელი შეხედულება დღეს მოძველებულად ჟღერს, ბევრი დრო გავიდა იმის მერე, მაგრამ ძალიან ბევრი ასპექტით, რასაც ეპიქტეტე ამბობდა, დღესაც სრულიად აქტუალურია და მეცნიერებაც იმავეს იმეორებს, თუნდაც აი ის, რომ უნდა განასხვაო რისი კონტროლი შეგიძლია და რისი არ შეგიძლია, მაგას დღესაც ეუბნებიან ხოლმე კოგნიტურ-ბიჰევიორული თერაპიის სესიებზე. ასევე ეპიქტეტე გვირჩევდა, რომ თუ რაღაცის ძალიან გეშინია, წინასწარ უნდა წარმოიდგინო, რომ მოხდა და ამით ძალას წაართმევ და მე ისე აღარ შეგეშინდებაო. რაც, რა ვიცი, დღესაც ძალიან ჭკვიანური რჩევა არის. ეს ისე პატარა შესავალივით მინდოდა რომ ქონოდა, ეპიქტეტეზე ლაპარაკი ყოველთვის სასიამოვნო რამეა, თუმცა ამ ჩვენი გადაცემის არის ერთი ნიუანსის, მთელი აზრი ის არის რომ კვლევებით გამყარებული რაღაც უნდა მოგაწოდოთ, იმდროინდელი ფილოსოფია საინტერესოა, მაგრამ კვლევებისგან შორს არის და ჩვენ თუ რაღაცა სამეცნიერო ჟურნალში გამოქვეყნებული სტატია არა გვაქვს, ისე მიგვაჩნია რომ ცოტა ჰაერზე ვლაპარაკობთ. ამიტომ მოდი გადმოვინაცვლოთ ეხლანდელ დროში შედარებით, მაშინ როდესაც უკვე სამეცნიერო ჟურნალები გვაქვს და ვართ 1970-იან წლებში. და ამ 1970-იან წლებამდე მეცნიერული აზრი არაერთხელ შეიცვალა ეპიქტეტეს დროიდან. და ეხლა ის პერიოდია, როდესაც დაჯერებას საკუთარი თავის რწმენას იმხელა მნიშვნელობას აღარ ანიჭებენ უფრო პირიქით. იმიტომ რომ ეს დრო 70-იანი წლები არის ბრძოლის ველი ორ მეცნიერულ მიდგომას შორის. ორივენი არიან დეტერმინისტები. დეტერმინიზმი არის შეხედულება, რომლის მიხედვითაც სამყაროში ყველაფერი მიზეზ-შედეგობრივი კავშირით არის განპირობებული. ჩვენ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ არის ორი სხვადასხვა მოძღვრება და ორივე ამტკიცებს, რომ შენი თავი შენ ბოლომდე არ გეკუთვნის, სხვა რამეებზე ხარ დამოკიდებული. რინგის ერთ კუთხეში არიან ბიჰევიორისტები, რომლებიც ამბობენ, რომ თავარი არის გარემო. გარემო გძერწავს შენ, გარეშე სტიმულებზე რეაგირებ, იქნება ეს ჯილდო თუ სასჯელი და შენ რისი გჯერა, რისი არ გჯერა, მაინდა-მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. შენ ხარ მარიონეტი ამ გარეშე სტიმულების. რინგის მეორე კუთხეში არიან ფსიქოანალიტიკოსები, ფროიდის მიმდევრები, რომლებიც ასევე ამტკიცებენ, რომ შენი თავი შენ ბოლომდე არ გეკუთვნის, შენ გმართავს არაცნობიერი და მთავარი შეიძლება იყოს ბავშვობის ტრავმები, რაღაცა მოვლენები, რომელსაც ბოლომდე ვერ აცნობიერებ და ამ დროს ხარ აი ამ შენი არაცნობიერის მარიონეტი. და ამ დროს ამ წარმოსახვით რინგზე ჩნდება მესამე ძალა, კანადელ-ამერიკელი მეცნიერი, რომელსაც ხშირად მეორე ალბერტს უწოდებენ ხოლმე, იმიტომ რომ ალბერტი ქვია და თან ხშირად უწოდებენ ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, მე უწოდებ ხოლმე, იმიტომ რომ ალბერტ ბანდურა თავის საქმეში, სოციალურ მეცნიერებებში შეიძლება რაღაცნაირად რომ პირველ ალბერტს შევადაროთ, იმიტომ რომ უამრავი აქვს გაკეთებული ფსიქოლოგიის, სოციოლოგიის, პედაგოგიკის, მასკომუნიკაციის, კიდევ ბევრ სხვა სფეროში. ტიტანი იყო თავისი სფეროსი, ამ რამდენიმე წლის წინ გარდაიცვალა. ეს ალბერტ ბანდურა ამბობდა, რომ კი ბატონო, გარეშე სტიმულები ძალიან მნიშვნელოვანი, არაცნობიერი იმპულსები, კი ბატონო,
მაგრამ ამის იქით ადამიანებსაც გვაქვს ძალა რომ ვაკონტროლოთ ჩვენი გარემო. არ არის მარტო ისე რომ ვართ გარე სამყაროს ან ჩვენი არაცნობიერის მარიონეტები. ჩვენ შეგვიძლია რაღაცის გაკეთება. და აი ამ რაღაცის გაკეთება რის მიხედვით შეგვიძლია? ბანდურამ შემოიტანა ტერმინი, რომელსაც ქართულად მოდი თვით ეფექტიანობა დავარქვათ. თვით ეფექტურობა თარგმნიან ხოლმე, მაგრამ უკეთესი ქართული ეფექტიანობა იქნება ალბათ ინგლისურად არის self efficacy. რაც დაახლოებით თვით დაჯერებულობას ნიშნავს, მაგრამ ბოლომდე არა. ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებაა და ეხლა გეტყვით. თვით დაჯერებულობა ან საკუთარი თავის რწმენა არის ცოტა ზოგადი რამ. ანუ რო კითხავენ, რამდენად გწამს საკუთარი თავის, რაც გააჩნია ხან როგორ, ხომ? თვით ეფექტიანობა არის რწმენა, რომ კონკრეტული საქმის გაკეთება შეგიძლია. რაც არის გაზომვადი. ანუ როცა გეკითხებიან, შეძლებ თუ არა თვის ბოლომდე 40 გვერდი მომაწოდო 0-დან 10-მდე შემოხაზე, რამდენად გონია რომ ამას გააკეთებ, უკვე გაზომვადი ცვლადია. და ამის გაზომვა ბანდურამ მერე ესე დაიწყო, რომ შეკრიბა ადამიანები, რომლებსაც ეშინოდათ გველების. გველების ბევრს გვეშინია, მაგრამ ამ ადამიანებს მაპარალიზებელი შიში ჰქონდა და ზარავდათ გველების გაგონება არ შეეძლოთ. და იფიქრა, მოვახერხებ თუ არა, რომ ადამიანებმა შიშველი ხელი მოკიდონ გველს. ცხადია პირდაპირ ისე არ იყო რომ მოგიტანეს გველი დაგიდეს და აბა ხელი მოკიდე, მაგას ვერ იზამდნენ, გაფიქრებაც კი ზარავდათ, მაგრამ არა, ნაბიჯ მიდიოდნენ წილ. მაგალითად ჯერ გველის ფოტოს შეხედავდნენ. მერე შეიძლება ენახათ შუშის მიღმა სხვა როგორ ეხება. ბოლოს წინა მომენტი იყო რომ ხელთათმანით მოკიდებდნენ ხელს და ბოლოს შიშველ ხელს შეახებდნენ. ყველა ამ ეტაპის წინ და მერე ბანდურა ზომავდა ამ ადამიანების თვით ეფექტიანობას. ეკითხებოდა რამდენად გონია რომ ამას მოახერხებ. და შემდეგ რახანის მეცნიერებაა და არა ზოგადი ვაიბები და განწყობა ბიოლოგიურადაც ზომავდა ადამიანის სხეულის იმპულსებს. ანუ თქვათ, ესე შეგიძლია შევფარდო ერთმანეთს, რომ ყავს ადამიანი, რომელსაც 8 აქვს შემოხაზული, გონია რომ შეძლებს შემდეგი ნაბიჯის გადადგმას. და ამ დროს ზომავ, რამდენად გამოიყოფა მას სტრესის ჰორმონები. და შეგიძლია გააკეთოთ დასკვნა, რომ აი ის ადამიანები, ვინც უფრო დარწმუნებულნი არიან, რომ ამის გაკეთებას შეძლებენ, მის სხეულში ნაკლები სტრესის ჰორმონი გამოიყოფა. რაც გვაძლევს საშუალებას ვივარაუდოთ, რომ ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან არის პირდაპირ კავშირში. ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მეცნიერება და არამეცნიერება იმით განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ რასაც ამბობ გაზომვადი არის. შეგიძლია მათემატიკურად, სტატისტიკურად აჩვენო, რომ აი ეს გავზომე და მგონია, რომ ამას შორის კავშირი არის. ხო და საიდან მოდის ეს თვით ეფექტიანობის განცდა? საიდან გვიჩნდება? ბანდურა ამბობდა, რომ არის 4 წყარო. პირველი არის ოსტატობის განცდა, მოკლედ გაგიკეთებია უკვე. და ამიტომ გონია, რომ კიდევ გააკეთებ. მეორე არის, როდესაც სხვას ხედავ, რომ მსგავსი რაღაცა აქვს გაკეთებული. მესამე არის, როდესაც ვიღაცა წაგახალისებს, გეუბნება, რომ ეს შეგიძლია. ყველა შემთხვევაში არა. ხანდახან თუ იცი, რომ მშობელი გეუბნება, რომ შენ ვიცი ნიკო, ყველაფერი გამოგივა, მაგისი ბოლომდე არ მჯერა, მაგრამ როდესაც მწვრთნელი მეუბნება, რომ იცი რა, მინახავს ბევრი შენნაირი, აი ამას შეძლებ, თუ ამას და ამას გააკეთებ, მე კიდე სხვანაირად მიცდება თვით ეფექტიანობის განცდა. და მეოთხე არის ადამიანის სხეულის იმპულსების ინტერპრეტაციის უნარი. ანუ აქ რა იგულისხმება, რომ ხშირ შემთხვევაში ადრენალინი გაწვება, და თუ გაოფლიანდი გული აგიჩქარ და შეიძლება მიიჩნიო, რომ აღტკინებული ხარ, სწორედაც რომ შეძლებ. ან პირიქით, თუ გონია რომ ვერ შეძლებ, ეს იმის ნიშნად აღიქმება, რომ ვაიმე მეშინია, ღელავ და შეიძლება ხელი ჩაიქნიო. წლების მერე ბანდურას მიმდევრებმა ამას მეხუთე წყაროც დაამატეს, ანუ საიდან მოდის ეს საკუთარი თავის რწმენა და ეს არის ვიზუალიზაცია. ანუ როდესაც წინასწარ წარმოიდგენ, რომ რაღაცას აკეთებ და მერე უფრო იქნები დაჯერებული შენს შესაძლებლობაში, რომ ეფექტიანად შეძლებ ამის გაკეთებას. ეხლა ამ 5 წყარო შეგიძლიათ დაიმახსოვროთ, შეგიძლიათ არა, მთავარი არის პირველი. ყველაზე უფრო ძლიერი ის რაც გაძლევს საკუთარი თავის რწმენას არის ის რომ რაღაცა უკვე გაგიკეთებია ან რაღაც მსგავსი გაგიკეთებია და იცი რომ ამასაც შეძლებ. მოკლედ საიდან გავიჩინოთ ეს საკუთარი თავის რწმენა? მაგას გეტყვით, 1-5 წუთი მაცალეთ, ბოლოში პრაქტიკულ რჩევებზე გადავალ, მაგრამ ჯერ ეს თეორიული ნაწილი უნდა მოვამთავროთ, იმიტომ რომ ესეც ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ბანდურას ეს მიდგომა თავის დროზე იყო რაღაც რევოლუციური ახალი ხედვა. დღეს არის ფსიქოლოგიის ერთ-ერთი სვეტი. ანუ აბსოლუტურად ძალიან მიღებული მიდგომა არის, რომელზეც კი ბატონო კამათობენ და კრიტიკოსებიც ყავს, მაგრამ არავინ ამტკიცებს რომ სისულელეა. ანუ კრიტიკა არის ხოლმე უფრო და განხილვა არის უფრო დეტალების. რომ აი მაგალითად რა განსხვავებაა თვით ეფექტიანობასა და мотивაციას შორის, სად იკვეთება ეს და ერთ და იგივე რამეზე ხო არ ვლაპარაკობთ. ასევე დღეს არის ხოლმე მნიშვნელოვანი იმისი აღნიშვნა, რომ ხშირად ინდივიდუალური თვით ეფექტიანობა არ არის საკმარისი, ანუ მარტო ცოტა ამბობენ რომ ინდივიდუალისტური მიდგომა აქვს ბანდურას, რომ შეიძლება შენი თავი ბოლომდე დაიჯერო, მაგრამ გარემო თუ არ გიწყობს ხელს წარმატებას ვერ მიაღწიო. მე როგორც მივხვდი ამისი კარგი მაგალითი არის, თქვათ რაგბის გუნდი რო ავიღოთ, რომ მე ერთ ადამიანს შეიძლება ძალიანაც კარგად გქონდეს ჩემი შესაძლებლობები, გათვითცნობიერებული და
შემეძლოს მეგონოს, მაგრამ დანარჩენი გუნდი თუ არ მეხმარება და იმათ თუ ყურები აქვს ჩამოყრილი, მარტო შეიძლება ვერაფერს გავხდე, იმიტომ რომ გუნდური თამაშია. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს დეტალებია. ის რომ თვით ეფექტიანობა არსებობს, ამაში მაინც ეჭვი არავის არ ებარება. თუმცა ეხლა ნახე სად მივდივართ რომ ბანდურამ კი აჩვენა რომ ესეთი რაღაცა არსებობს, მაგრამ თლათ დამაჯერებლად ვერ ახსნა საიდან მოდის. მექანიზმი რა არის. ანუ კიდევ ერთხელ კაი დავიჯერე ჩემი შესაძლებლობის მე რა მოხდა, ანუ კოსმოსი დამეხმარა თუ რაღაც სხვაში არის საქმე. ახლა მაგაზე გადავალთ, იმიტომ რომ რაღაც სხვაში არის საქმე. და ამ რაღაც სხვაზე თანამედროვე ნეირომეცნიერება ლაპარაკობს. ეხლა რასაც ვიტყვი, ვეყრდნობი 2023 წელს გამოსული. წიგნი არის ენდი კლარკის, რომელსაც სახელად ქვია გამოცდილების მანქანა. როგორ პროგნოზირებს და ქმნის რეალობას ჩვენი ტვინი. რატო ახსენე კონკრეტულად ეს წიგნი, რომ აქ არის სინთეზი ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში ნეირომეცნიერებაში ჩატარებული კვლევებისა, რომლებიც უშუალოდ ეს კვლევები კარგად არ მესმის. ანუ არ შემიძლია რომ თქვათ გავათვითცნობიერო, ან რაღაცა მათემატიკაში გავერკვე და ისე გადმოგცეთ. ბაიესის თეორემა ვერ გავიგე ისე კარგად რომ თქვენ მოგიყვეთ, მაგრამ ავტორს აქვს გაგებული, არის გადამუშავებული და როგორც მე რეცენზიები წავიკითხე სამეცნიერო ჟურნალებში, კიდევ ერთხელ ამ წიგნსაც ყავს კრიტიკოსები, მაგრამ კაი წიგნია. ბოლოში ამხელა ბიბლიოგრაფია არის და ძალიან დამაჯერებლად აქვს დალაგებული ხედვა თანამედროვე თუ როგორ მუშაობს ადამიანის ტვინი. ეს ხედვა კი არის ესეთი, რომ ჩვენი ტვინი არის არა რეაგირების მანქანა, ანუ ის კი არა რომ უბრალოდ გარემოს აღიქვამს, არამედ მუდმივად ახდენს პროგნოზირებას. ცდილობს წინასწარ გამოიცნოს მერე რა მოხდება. რთულ გათვლებს აკეთებს. და ამისი დამადასტურებელი უამრავი კვლევა არის ამ წიგნში მოყვანილი, რომ ტვინს არ უყვარს სიურპრიზები და სურს რომ ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც გონია რომ მოხდება, რომ ენერგია ტყუილ არ დახარჯოს. ანუ ამ მიდგომის მიხედვით ეს თვით ეფექტიანობა ტვინისთვის არის ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემი, რომლის მიხედვითაც ის ვარაუდობს, რომ რაღაცა საქმე წარმატებით დასრულდება თუ წარუმატებლად დასრულდება. როგორ ითარგმნება ახლა ეს პრაქტიკაში, რომ ახლა სირბილით დავიწყეთ, მოდი აქ გავაგრძელოთ, რომ თქვა მირბი ხარ და ამ დროს კუნთები გტკივა, გული ამოვარდნაზე ხარ, დაიღალე, ცოტა გეშინია, არაფერი აღარ გინდა ცხოვრებაში, მაგრამ თუ იმის წმენა გააქვს, თვით ეფექტიანობის განცდა გაქვს და იცი რომ ბოლომდე გაირბენ, ტვინი, რომელიც აი ამ მიდგომის მიხედვით პროგნოზის მანქანა, ცდილობს რომ აი ეს დანარჩენი მონაცემები, რომელსაც ის ხმაურად აღიქვამს, ჩაახშოს. ანუ რეალურად მე ნაკლებად გტკივა, გული ნაკლებად გიჯდება, იმიტომ რომ ტვინმა იცის რომ ეს უნდა გაკეთდეს, ეს გაკეთდება და დანარჩენი შემომავალი მონაცემები რაც არის, ზედმეტია. შეიძლება რომ ისინი ჩააჩუმო ცოტა. და ეს გეხმარება მე ბიზნეს მიღწევაში. თქვა თუ რაღაცას აკეთებ და შეცდომა დაუშვი. თუ ეს თვით ეფექტიანობა მაღალი გაქვს, ტვინისთვის ეს შეიძლება იყოს ერთი მონაცემი, რომ ნახე, ესე არ უნდა გააკეთო, სხვანაირად უნდა გააკეთო, რომ მიზანს მიაღწიო. უბრალოდ მონაცემი არის, იცის რომ იქ ბოლოში მაინც მიხვალ, მაგრამ თუ თვით ეფექტიანობა დაბალია, შეცდომა დაუშვი და ტვინი ამბობს, რომ ეხლა ვიცოდეთ, რომ მაინც არ გამოვიდო და არ ღირს ამაზე ენერგიის დახარჯვა, სხვა რაღაცა გავაკეთოთ. და რაც თავარია, თუ შენი ხედვა არის, რომ შენ ხარ პიროვნება, რომელსაც ამ რაღაცის გაკეთება შეუძლია, ტვინი წარუმატებლობას არ აღიქვამს წარუმატებლობად, არამედ პირიქით ცდილობს, რომ გარე სამყარო შეცვალოს, რომ უფრო მეტად ფოკუსირდე, გაიმეორო, ახალი ხერხი მონახო, საბოლოო ჯამში გაამართლოს პროგნოზი, რომელიც თავიდანვე გქონდა. აი ეგ ძალა აქვს. კიდევ ერთხელ ეს არ არის მაინდა-მაინც რაღაცა კოსმოსური სხივების დაჭერა და გაშვება, თანამედროვე ნეირომეცნიერება გვეუბნება ამას, მაგრამ აი იმ კითხვას მოუბრუნდეთ, რომელიც თავიდან მეც გამიშთა და თქვენს, რომ კაი თუ არ მიჯერა მე რა შვები, ანუ რანაირად უნდა დავიჯერო. კაი დაიჯერე ბიჭო. გოგო, უბრალოდ არ გამოდის ეგრე, ხო? არის მან რამე ხერხები, რაც დაგვეხმარება? კაი რომ მკითხეთ. არის კი. მოდი ჯერ აი თავიდან თქვათ, რჩევების ნაწილზე გადავდივართ, რისი ჯობია რომ დაიჯერო. მაგალითად, რახან სირბილით დავიწყეთ, დიდი მორბენალი არა ვარ, მაგრამ ისევ მაგითი გავაგრძელებ. გჯერა რომ მარათონს გაირბენ, თუ გჯერა რომ მარათონზე პირველ ადგილს დაიკავებ. გჯერა რომ ფილმს გადაიღებ, თუ გჯერა რომ კანის ფესტივალზე გაიმარჯვებ. ყოველთვის ჯობია, მაგას გვეტყოდა ეპიქტეტეც, ბანდურაც და თანამედროვე მეცნიერებაც, რომ ფოკუსირდე იმაზე, რაც შენი კონტროლის ქვეშ არის. ფილმი შეგიძლია გადაიღო. კანის ფესტივალზე ან გაიმარჯვებ, ან ვერა. მარათონი შეგიძლია გაირბინო. პირველ ადგილზე ან გახვალ, ან ვერა, იმიტომ რომ შენი კონტროლის ქვეშ არ არის. შეიძლება ვიღაცამ შენზე სწრაფად გაირბინოს. შეიძლება გინდა რომ გრემი აიღო. სცენაზე დგომა მოგწონს, მაგრამ იმ თავარია რომ გრემი მიიღო. მაგრამ მაგას ვერ აკონტროლებ. ფოკუსირდები იმაზე, რომ სცენაზე კარგად იდგე, ეგ გამოგივა, იმიტომ რომ შეგიძლია რომ შენ თვითონ აკონტროლო. თან ნახეთ მანდ როგორ ხდება, რომ კიდევ სირბილის მეტაფორა მომყავს და
ტვინი როგორც პროგნოზის მანქანა თუ გჯერა რომ მარათონზე პირველ ადგილს დაიკავებ. ყოველჯერზე როცა მირბი ხარ და ვიღაცა გადაგისწრებს. ტვინი ამ კალკულაციებს თავიდან ახდენს და ამბობს რომ იცი რა ჩვენ თავიდან რაც გვეგონა ის არ ხდება. ეხლა ნაკლებად სავარაუდოა რომ ჩვენ გავიმარჯვოთ. ამიტომ საერთოდ აზრი არ აქვს ეხლა ამის ყველა გაკეთებას ენერგია უნდა ვხარჯო რისიგულისთვის და მით უფრო დიდი არის შანსი წარუმატებლობის. ხოლო თუ თავიდანვე ხარის რომ ამას ბოლომდე გავირბენ, ყოველჯერზე როცა 1 კილომეტრს დაფარავ, მე 2 კილომეტრს დაფარავ, ტვინი მუშაობს რომ კი ბატონო, ზუსტად როგორც ვარაუდობდით, ისე ხდება. ჩემი პროგნოზი გამართლდა წინ და ამიტომ აღარც ისე გტკივა კუნთი, აღარც ისეთი დაღლილი ხარ და ყოველჯერზე როდესაც გული ამოგიჯდება, შეიძლება ამ სიგნალის ინტერპრეტაცია მოხდეს როგორც აღტკინების, როგორც წინ მიმავალი ძალის და არა რაღაცის, რაც ხელს შეგიშლის. ეგაა პირველი რჩევა, რისი უნდა დაიჯერო. მეორე არის როგორც უკვე ვთქვით, საუკეთესო გზა ამ თვით ეფექტიანობის გაზრდის არის თუ რაღაც უკვე გაქვს გაკეთებული. მაგრამ თუ არა გაქვს რასშვები, რასშვები დაინახე როგორ მივდივარ. ასე თქვათ გინდა რომ ჩაწერო 1 საათიანი პოდკასტი, რომელიც ჩამიწერია და თავის დროზე როცა ჩავწერე, დარწმუნებული ვიყავი რომ გავაკეთებდი, იმიტომ რომ მსგავსი რამე მქონდა მანამდე გაკეთებული, იმიტომ რომ მანამდე რადიოში ვმუშაობდი, სადაც 1 საათი ეთერში მჭდარვა. მეთქი რომ დაახლოებით იგივე არის და მართლაც და იყო. ეჭვი ამაში არ შემპარვია. ის 1 საათი როგორ ვიჯექი მანამდე, იმიტომ რომ სულ თავიდან როცა დავიწყე მუშაობა, მქონდა 5 წუთიანი გადაცემა 2 სხვა მეგობართან ერთად, რაც გაცილებით ადვილი იყო, ანუ თავიდან 1 საათი ვიღაც ეთერში რომ დავესვი, გულიც გამისყდებოდა, ვერ გავაკეთებდი კარგად, მაგრამ 3 ადამიანმა 5 წუთი როგორღაც მოვამზადეთ რა. აქაც ეგრე არის, რომ ამ დიდ საქმეს, ფილმის გადაღება, 1 საათიანი პოდკასტის ჩაწერა, წიგნის დაწერა, ყოფ პატარ-პატარა ნაწილებად, რომელთა გაკეთება ალბათ შეგიძლია. სადაც წარუმატებლობა მათემატიკურად არასავარაუდოა. ანუ ისე პოდკასტს მოვუბრუნდეთ, შეგიძლია ჩაწერო 2 წუთიანი ინტრო. მერე შეგიძლია გააკეთო thumbnail-ი. მერე შეგიძლია სცენარის ერთი გვერდი დაწერო. და ყოველ ჯერზე ტვინი თავიდან ახდენს იმ კალკულაციებს, გამოთვლებს და ამბობს რომ იცი რა, თავიდან გვეგონა რომ 1 საათიანი იყო შეუძლებელი, მაგრამ ახე ეს გავაკეთეთ, ჩემი ახალი პროგნოზია, განახლდა რომ ჩვენ ამას შევძლებთ. და როცა დაიჯერებ რომ შეძლებ, მერე შეძლებ. იმიტომ რომ ტვინს არ უყვარს სიურპრიზები და უყვარს რომ ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც თავიდან გათვალა. კიდე არის სხვა რჩევები, რომელსაც ახლა ძალიან დაწვრილებით არ გეტყვით, მაგრამ ერთი არის რომ დააკვირდეს სხვას შენნაირს, ვინც ის გააკეთა, ისი გაკეთებაც გინდა. ანუ თუ პოდკასტს წერ, ჯობია რომ ჯო როგანს არ შეხედო, იმიტომ რომ იფიქრებ, რა ვიცი, ესე არ გამომივა, ძალიან წარმატებულია, შეიძლება მოგწონდეს, არ მოგწონდეს, მაგრამ ის არის. ყველაზე ცნობილი პოდკასტერი ეგ არის, ისევ კალათბურთს უთამაშობ, ჯობია მაიკლ ჯორდანს არ შეხედო. ანუ მე ვიღაც შენნაირს, იმიტომ რომ აქაც კიდევ ერთხელ აი ეს პროგნოზი როგორ მუშაობს, რომ ტვინი ითვლის, რომ ნახე ეს არის ჩემნაირი ასაკობრივ კატეგორიაში გადის, რაღაცეებით მგავს, ეს გააკეთა. ოკეი, ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. მესამე არის, რაც ვახსენე და მაგაზე ვმუშაობდი პირადად, ჩემ თავზე და თვად ბოლომდე არ გამომდის, მაგრამ იქნება თქვენ გამოგივიდეთ, სხეულის სიგნალების ხელახალი შეფასება. ანუ როცა აღელვებული ხარ, სხვადასხვა რჩევები იყო, რომ შენ თავ შეიძლება ხმამაღლა უთხრა, რომ ეხა მე კი არ მეშინია, აღტკინებული ვარ. ეს არის ძალა, რომელიც მე მომცემს საშუალებას, რომ ის გავაკეთო, ისი გაკეთებაც მინდა. ბევრ ადამიანს გამოსვლია როგორც წავიკითხე, მე მთლად არ გამომდის, მაგრამ იქნება თქვენ გამოგადგეთ და ბოლო არის ვიზუალიზაცია. ანუ წინასწარ რომ წარმოიდგენ რაღაცას, ოღონდ განსხვავებით, ანუ ძალიან ბევრი არის, რომლებიც გეუბნებიან, რომ უნდა წარმოიდგინოს შედეგი და მე აუცილებლად მიაღწევ, რომ ხელში გიჭირავს ეს რაღაც, არ ვიცი, ოსკარი არის თუ გრემი არის თუ მოკლედ წარმატება ხელში გიჭირავს და როგორც წესი ეგ არის კონტრპროდუქტიული. მაგას რომ წარმოიდგენ, როგორც კი წაიფორთხილებ მაგის გზაზე, ტვინი შვება რომ ანუ არა, ეგ არ გამოდის, მაგას თავი დავანებეთ. მაგრამ თუ წინასწარ წარმოიდგენ პროცესს, რომ რაღაცას აკეთებ, რაღაცა არ გამოგდის და გონებაში გადალახე ეს. მაშინ გამოვა რომ ერთგვარი რეპეტიცია გქონდა და შემდეგ როცა ამას გააკეთებ, ტვინისთვის უფრო ნათელი იქნება რა გააკეთოს და როგორ. ეს არის ჩემი პრაქტიკული რჩევები, რომლებიც მოვაგროვე. კიდევ ერთხელ ჩემი მოფიქრებული არ არის გამტკიცებული კვლევებით და ვინძლო გამოგადგეთ. ასევე ერთი პატარა დავალება მაქვს თქვენთან, რახან აქამდე გვიყურეთ. გონივრულია ვივარაუდოთ, რომ ან ვიდეო მოგეწონათ, ან საინტერესო იყო და გინდათ რომ სხვაც ნახოთ. ალბათ უშეძლებთ ლაიქს დააჭიროთ ხელი. ხოჭო არ ყოფილა შეუძლებელი. თუ მოგინდათ კომენტარის დაწერეთ, რა თემაზე ისურვებდით ვიდეოს ჩაწერას, ჩვენც ახლა ისა ვართ. განვითარების სწავლის პროცესში ვართ და დავინახავთ, რომ აი ამაზე აინტერესი და მე გავაკეთებ და ბოლოში ყველას ეფექტიანობა გაიზრდება და ყველანი ბევრად უკეთესად ვიქნებით. ხო და ასე დაგველოდეთ ხუთშაბათობით TBC-ის არხზე არის ერთი ნიუანსი.